სალამი ოქრო ხალხს, როგორ ხართ გოგოობა და ბიჭობა? ძალიან დავაგვიანე, ვიცი. და ვინც მიკომენტარებდით, რომ შენს ვიდეოს ველდებიო, ჯიგრები ხართ. ვინც მომწერეთ, ეგენიც ჯიგრები ხართ. მადლობა ძალიან დიდი. გავიგე, რომ ყველას ნანახი გაქვთ, ყველა რეაქტი ნანახი გაქვთ, ყველას მოსმენილი გაქვთ. ვიცი, რომ ძალიან მაგვიანებ, მაგრამ რაღაცნაირად ესე მოუწია. სხვადასხვა მიზეზების და გამო. ნუ ხო, კაი, მაგებზე ბევრს აღარ ვილაპარაკებ. ჩავუჯდეთ, ვნახოთ, რა თქმა უნდა, შედეგი ვიცი, რა თქმა უნდა, რაღაც მონაკვეთები ნანახი მაქვს, მთლიანი ბეთლი არ მინახავს, დანარჩენს აქ ვნახავთ. ცოტა რაღაცნაირი სედ რეაქტია მე მგონი. მაგრამ გავხალისდებით თანდათან. არა, ხო, რავი, რაღაცა იქნება. შევქნათ ხმაური! შიო და ბოტანიკოსი იწყება. აა, კურსას ნუ. გაფუჭდა პოლტიფოს მოუქი მოუდი აღარ აქ რაღაცა კანალებს წვიან იციან ამ მართლმაკაცობა და მხრების გაკვები იქ სადაც კამერებია და ამ პუბლიკანტი უყდი შუბზე რომ დაინახა მოსკამ რო ლულა აკვრია მაშინ ამუშავდა ეს დედამოტყული პულ და ბოს მოუქის გულში ატყვია ჩემი ლირიკა არის ბაზილიკა ამ ქილი გასწორე მიმიკა არ შემოგიღო ტილი დაგეწყება დილიდანვე გაკვეთილი მოსკა ხან განგსტერი ხან კეთილი კამინუს ჭრიპინებ დრილია მოხსენით ქამარია მას ისხვრია გავლელი სამარი ტუ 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 და რეპერი ბიჭები ტირიანი სკაირეს ბანკის რეკლამაში დაუძახეს ქონდა გადაღებები და ბანერები დავთმენი რეჟისორები, ქორეოგრაფები, სცენარი და კამერები. KFC-ს ტიპებმა კამი მანქანაში ჩატენეს, ორი ფრთა აჭამეს, ერთი კამერა მიუგდეს და თავში წამოარტყეს გარეპე, გარეპე შეწევე ტრეკიდან რო შეგაგინებენ უბრალოდ გარეპე, გარეპე მოიცა. წამოარტყეს გარეპე, გარეპე შეწევე ჯერჯერობით რაც დავუმღამე, ეს ბიჭი მიყვარს. აი ეს ბიჭი. ჯიგარი ხარ ძმაო, არ ვიცი ვინ ხარ, მაგრამ ჯიგარი ხარ. შეგაგინებენ უბრალოდ გარეპე, გარეპე შეყლეობებს რომ მოგიგებენ მერე მაგ ტიპებზეც გარეპე, გარეპე შეყლეო კი არა ვიღაცა ხალხოდ რო გაგინებს დარეკე, ან შენც მაკაც მიბაძე და კიდე პირში რომ არ მოგცენ ეგ პირი დაკეტეო. თუ ჩავდე კილერ მოდ რა და ფეთება მთელი დაუნჩავ ვაქრე შუქი ჩავშალე შაუ თქვენაირეთ ბავშვობაში ვახევდი ფაუნს რა იცი თუ რეპი შენ დადებილო შენ კუაშნირო წინ მიდგეს თქვენი ბელადი თორე თქვენ მაგარ მიზანებით მიდი ბოტანური ვესი ისევ შენაჯუნი. შენ კი მუსიკოსო ყლეო ხო ამბობდი სეზონზე ვაფშე არ გამოვალ მეო შენს გარდა რამდენი ამბობდა არ გამოვალ მეო არ გამოვალ მეო არ გამოვალ მეო ყველა რეპერი სიტყვას როგორ ახტება კოა რაღაცა იჯითება აპასნი B2B სეზონი არა წუთში დარგვი ვის უნდა 20000 რამდენ გავსტენი ამ ბაზარს ბიჟუტერიას ოქროს ფასად მოსკაც მაკაცებს ყიდით დილარად მოგიტყან ჰაიპზე დაშვილი ბანდა კამი შენ მართლა რა ბასრი ენა გქონია ამ მართლა არ ველოდი ძმაკაც რამდენ ყლე ქალას არ ჩავხადე ტრუსიკი სულ ყველა მუტელ და სერილი დამხვდა. კამის არაფერი გაზდი ჩესტი ჩისტი ქართული მაგრამ რამდენიც გინდა აჭვი თუ ბიტია ჩართული. შენ მეზობლის დედას ყნავ და ამას ასმენ ბავშვ მე მეზობლის დედას სულ ავატანებ იმეჯად არა spit gang დავაზდი შინოს და it's gonna rain. თვითონ და წილი და მიიღე ძრელი თავში და შეყო დარჩები ლეინ. შენი სრიპინე შენი ხვირე ვეინ მაგ წრიალი ძვირსად გამიკაწრე. სხვის ხმით იტირე პირველად მოსკარე ფერეს ნახევარი დაიბადე. მოხდარ პანიკებში დამიდეგი ბალი ბექში კამი ბარი ბექში ნაკეთი შავია კეთობაში კალიფერში ნიკა ვიცი ბალი გაგალო შენ არიელში შენ იმენა პატარა ხარ ჯაჭი პატარა ხარ მე ვარ ნიკის მაკაცი მაგრამ შენ თუ მართლა ნიკის მაკაცი ხარ ეხა სად არის ნიკი თუ ჩაჩა შეყლეო იციყვე თუ ჩაჩა და ამას მოაწებ ვინაც თუ ჩარჩა კოამ გაუგიბა ერთი მაგის მერე ფლოუში ჩარჩა რა თუ ჩაჩა ხო არ გამოკლავ და მესმის და გვდაკეჩო დანატოლებს ხო დაიხარ ნახეთ როგორ შემატკუა მონოჰოლში შენ თანამშრომლებს რაუნდი. ბიჭო, კაი იყო რა, რაღაცნაირად მოულოდნელად კარგი. ანუ უფრო სწორედ ჩემი იმიდან რა, ანუ ეგეთ კარგ პირველ რაუნდს არ ველოდებოდი, გადასარევი იყო მეთქი მოგატყუებთ რომ გითხრა, თუმცა ჩემი მოლოდინები რაც მქონდა, იმაზე ბევრად კარგი იყო. გასწორა, why not? კაი. ესენი მაინტერესებს. აუ, რაღაც მონაკვეთები მაქვს, მაგრამ ნეტა რომელი რაუნდის მაქვს ნანა. პრინციპში აღარც მახსოვს ზუსტად, მაგრამ რაღაც მახსოვს რომ კაი იქნეს ამათ. პრინციპში ამათგან რას უნდა ელოდებოდე, მაგრამ ისები ჩემგან ხელმარცხნივ შევქნათ ხმაური! არ ჩართო. წყალი მოსვლას და მერე ჩა. დავაი, ეხა მე ელო შაურდათ უკან? ამათი დიქცია კატასტროფადან მოდით ამაში ჩავუტაროთ და ვინც ამ ბედში ვრდა არ ფილავს დაიყალე იყოს სამუდამოდ. არ ვიპნევი თომ უარე განდაგანა სადაც კი ჯიბგირი შემესია. შეშალად? პრევენცია მათი ზუსტად ეს ვერსია ბალუდა მაუგლის ყლე ვერსია. გავასინჯე ფანჩების გემოსაც, მაგრამ ვანახოთ დროპი ბიჭებს. მოსკას ჩვევია თესლა ჩემოსვლა, მე კი მაქვს ვაშუპებ ბიჭებს. Flow ერთი that's all. ვიცი გინდა შვილობა თლირო და კითხვა. შენი კარიერის ნაწილია ჩემი flow. აბა შეეცადე ეს რომ მოიპარო. ვინ ხარ შენ? ჩემი flow-ა Black Mamba თუ გინახავს ეს ტამბა. ვიცი ყლეობას ბედავ დარას გახდები კენტავრთან. Yeah, ცოტა მოსაწყენი თან ეს ფართიდან თათი ჩაწიე ჩემგან 1000. ვერ მიიღებ მარო დაჭმას მადლიას, მოგასმენინებ გნახავ დარდიანს. თავში რაც გაგიელვებს უყველაფრის არ გინდა თქმა და ისე არ ქნა რომ შენ პირში ბავშვთა სახლი გავხსნა. უნიჭოებს მე რო ვლახავ, შენ არ იცი რა ამის ფასი. შენ უბრალოდ დიდი ყლეობა ხარ, შენ კი ამის მოკლე შინაარსი. და ეს ორი ქალიშვილი რო ვერ გაჩავს ამაში რა არის ჩემი ბრალი. მე ვარ სფეროს დვალი შვილი, შენ კი ნინა დრამას გამოყლევებული ქმარი. უ იგითა გაბრძელო გასკილი ნახე flow ნამდვილი ცოტა გვერდიდან გივი პეცე ჯაკიდა რო პარაკლის. და გავიცდა ერთი რამე შეუძლებელია შენ რო დროზე გამიგაჩო და ეს დარბაზი ჩემია ვიცი თავისთვის რო კოშკებია უშელებია აუტანელია შენ ხო იცი ერთ შედეგია. კაცი ბოტანიკა, კაცი წვილი, კაცი ლირიკა და კაცი სქილი, კაცი აურა და კაცი სტილი, მერე რა რო არ უსმენს კაცი შვილი. ახლით გამაკვრივეთ რამით აბა, მაგრამ მაგისათვის ტვინი გინდა გრამი. მიდი თქვე ორიგინალურ სირებო აბა კამის გაურითმეთ სკამი. 5-დან 3 პეტლი რო წააგე, მივხვდი ასეთია დებულება. იმდენ კაცყავ ხარ მოტყნული ბიჭო რომ მასხულიასაც შეშურდება. და თუ მართლა ხარ ბოტანიკოსი და ვარდი რო დავთესო აქ შენა მოხვალ და თუ კი გაზარდე რაიმე ყვავილი მე მაგ ყვავილების გამზდელი მოვტყარ. ვიცი რთულია ფიქრობ პიზდეცი ხარ მეტი როგორ ღა გაგაგებინო ყველა ლაინი ფანჩლაინი თუ გაქვს შენაირ ჩემ ტყვანს რა შევაგინო იმის მაგივ რადგან ვითარდე შენ უფრო ფუჭდები ისე როგორც იმპოტენტი არავის არ უდგები. და ამ სკილებს ვერავინ მომბარავს უკვე სამი თაობა გენშია. თქვენ ხართ ტელეფონის ნოუთები რადგან ყველა ჩემი ვერსი თქვენშია. კარგად ჩაიბეჭდე ერთი რამე მოდი სასწაული გინდა ვიცი მოხდეს შენი პირის ერთადერთი სარგებელი ვისაც აუდგება პირში მოქცეს. მოგიტყანე კალბარდიანი გზა რატო გადაწყვიტე რომ ხარ ბოტანიკოსი ვარ ამათ იმპოსიბი კალ ვარდებიანი გზა. ვით მოვა ბიტრო. კაი. გიტყანე კალ ვარდებიანი გზა. ძალიან კარგები არიან ძალიან. უთხარი წერეთ რა უმუნდები ბავშვებო იცოდეთ ჯერ პროსტა გავარჯიშეთ საუნდჩეკზე შიოს ფერი წაუვიდა მეთქი PvP-ში არ გაგიშვებ კიდე ჩაგიდარო თუ ჩა ჩა აუ თუ ჩა ჩა. თან კაკრეს პირველ რაუნდში ხო ქონდათ ამათ. ნუ შეჩავა ეს რო ეუბნება და ჩაუტარეს. ერთს ვერ გაგაჩავ შადგან და ბუმ ჩა ჩა. საიდან გაგაფიცია ამდენი ფიქრობ მომიგებ ტყვანსაც გავდენი მორიგი წუღრა ხარ გიხმარ და გავკრები ჩემი წყალობით ხარ PvP-ზე ბავშვები შენ მართლა ხარ ბოტანიკოსი ეგ საქციელი გინდოდა გაგეპრავებინა გინდოდა წამეგო და მაგ ჩემი წაგებით ბევრი თესლი გაგეხარებინა. მეორე რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ. ბიჭო, ახალს აღარაფერს ვეტყვით, ან სავარაუდოდ რავი, ყველას რეაქცია გექნება და ნახე და ყველა იტყოდა რომ რა ძალიან კარგები არიან, აბა სხვა რა უნდა ეტყვით. ხო, მეც ბანალურად მაგას ვიტყვი. და აღარ მოგაწყენთ იმაზე თავს თუ რა მაგარი ქიმია აქვთ, რა მაგრად არიან ერთად, როგორ უხდებიან და რა სასწაულია. ძალიან კარგები არიან. კაი, გავაგრძელოთ. ო, ამ ხმა არ მესმისო. კამი რატო გინდა ისი ბაზრო რისიც არ გაქვს ტრაკი. ვარ კეთილში ჩემი გაზრდილი ბავშვი იყო სულ რო გირტყავდა თავში. კამერებმა გააჩუა და შენი თავი მაიტა რამე ზედმეტი და სხვა თუ დაგადგები ბაითთან. თქვენ თუ ოთახებში გაიზარდეთ ქუჩა საიდან ბოტანა მეს რეპერი ბიჭები გასაიმა. პრობლემები გაქვს ბევრი რას მღერი ეს ქათმები ვიღებ დავტენი დავტენი. ესეთი ტიპები მოგროვდით რამდენი რო ჩაიჯვათ გავჩრა რომელი კაბელი. ბავშვობიდან ჩემი თავი შავი გზებით. მაქვს. გეხვეწები მუტელი ვითარდა მიდგა დრამა. ყველას გვახსოვს ყლე რო გირთხა 16 წლის მამა. გაიყვანენ სტრიმებზე და მოგიტყნავენ დამას. თქვენი flow ცხელ, ჩემი flow პაპანაქება. თქვენი ენები სულ რატო ტრიალებენ ტრაკებთან? რაც ვერ გადაყლაპეთ სახეზე გრჩებოდა ლაქებად. მოსკა უკეთ მოგიყვები რო გახდები ამხელა. მოსკა როგორ არ მოგბეზრდა სულ ყველასთან ბრატობა. ყველა სხვა რაღაცას ეტყვის კარგი ტიპი გამოვა. შენ ხარ ორ პროჭა ადამიან, კუილის დროს ერთზე აიფარე თით წვეთში სალამური გამოხვა. What the fuck? გაუდის ეს ვები, მაგრამ მოსკა დუმს. აგინეს გამის, მაგრამ მოსკა დუმს. აგინეს პროექტს, მაგრამ მოსკა დუმს. ყოველთვის დუმს. არ ვიცი შენზე რა ვიბაზო, ყველა გიხმარა, მაგრამ მოსკა რატომ ასდუმს? ჩემისთვის გამის მადილით, რა ხდება თურმე ჩემი ჩაიდანი დუხს. ერთი ყველგან ნეიტრალი წვეთში, მეორე ყველგან ყლე როგორც ჩანს ადგება მასა დასავლეთიდან და მიიცვრის მისამართს გაუფრთხილდი მხარს. ბინაზე რა კარგად მღეროდი, რატომ არ მოხვდე ხა ხელი მას კაი ბოლო დაღაწყლე მანერებს რაღაცნაირად ხო გადაეჩეოდი. აბარა ბაზარია, ეგრევე ბახდა ბახრა back to back ქოში ამათთვის აუზარია. მოსკარა მყავს კივით, ნუ მიყურებენ ნოტივით, ხარ შენ მოსილი მოკლე მოტივით. იმენა ორ პროჭა MC ყველას ყლეზე რატომ იკიდები ბრელო კივით? რა ხდება ხო რა ხდება ეს ბიტი მოხდება ხო რა ხდება ხო მიწიდონი goat emotion და გეგმაში თქვენი დაგდება შეთავნება. ერთი შეგიდგა მოსკა გვერდით მეორე ალფა გრინი ბანის იცავს. აბეთა წაასხავ და მერე კუახელ ფასებს აღარ დაგირიცხავთ. წინათ მსგავსი რაუნდით მსგავსი ვერსიით დაამთავრა თანამშრომლებზე ეხლა კუახელ ფასს აღარ დაგირიცხავთ. მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! ისე მართლა ფლოუში მუშაობენ? კი არ ვიცი ეგ ინფო არ მაქვს. ვარ კეთილი. აი, ვარ კეთილი ხო უხსენა თან იმან. შენი გეტო არი ვარ კეთილი, უნდა ჩაგიტარო გაკვეთილი, ბაჯიც რო არ მქონდეს შვილო გაგდებ სტილი, როცა მშვიდობის ხიდი გაქვს ჩატეხილი. ვარ ფლოუს მანქანა დატენილი, არ გადამეღობა თორე გადაგივლი, მე მინდოდა ოპონენტი დახვეწილი, როგორც დედალი მგელი ხარ ატეხილი. ბიჭო, ის გახსოვთ რაღაც ერთი პერიოდი იყო ხოლმე რამდენიმე თვის წინ ან წლის წინ არ მახსოვს ზუსტად თარიღებში არ ვყოფილვარ ძლიერი. ერთი 1991 წლის 13 მაისი მახსოვს ისტორიიდან მარტო. კაი. მოსკას რო ძალიან აჰეითებდნენ, ირონია იყო ბევრი, ცინიკურად დაწერილი რაღაცები, ბევრი კრიტიკა და სულ რაღაც ერთი პერიოდი ძალიან მაგაზე ბევრი რაღაც იპოსტებოდა ხოლმე PvP საწყმო ჯგუფში და ბევრი კომენტარიც ვხვდებოდა ხოლმე დაახლოებით რაღაც მსგავსი მაგას. და მაშინ ვამბობდი, რომ ცდებით მეთქი ვეუბნებოდი ხოლმე მაგ ამანას. ნუ და რავი. გამოიღეთ. თითს გავატკაცუნებ გაქრები თქვენი ლაინები არავის არ აბრუებს და მეტონის სტარკი სულ საქმური დედა შევეცი თუ კი თქვენ დაგაბრუნებთ არავის არ უნდა შენ გვერდით გაჩითვა არავინ. всё всё всё. ტონი სტარკს როგორ აგინებ ბიჭო? ტონი სტარკს დავიგაანებ. ტელეფონს აღარ იღებდა ანა კარენინა რომ ყოფილიყავი მატარებელი თავს აგარიდებდა. კლავ მემსებზე ბუნებრივი ძალები თითქოს ისევ ისე ბრუნდები პრაიმში მუტელი ბიჭი ხარ უსწრებ მოვლენებს და ენას ვერ აჩერებ ტიკტოკის ლაივში ჰა. შენ კი მომისმინე ბიჭო იცოდე არ გამაგიჟო კამერა რო დაინახე გამოკლევდი და ენაზეც მეტად არა ვარჯიშო თორე წაგაჭრი ერთხელ ხო გადარჩი როცა დაგირეკა მოსკამ რატო აბარბაცდი ფეხის ნასოსი ვითხარ გამიბერე ზაპასი 433 ჯერ შეგეცი და შენ დაგაცდი. Yeah და სანამ გჯერა რომ მოხვედი აქ და მთელი PvP გადაჭამე დროა ხელი კრა და გაგაღვიძო გააჯვი სახლში და ფაფა ჭამე. შენი საქციელი თუ არ აკონტროლე ტრაკში გაიკეთე ეგ ნიჭი შენ გამო შიომ რო ბოდიში მიხადა აი მაგიტო ხარ ყლე ბიჭი. აშკარად ხო გინდოდა რო გქონოდა სუსტი რაუნდები მაგრამ ეგრე თუ გინდოდა კამი რატო გააბრაზე ბევრი ვიცი თქვენ რა ბატაობ და მარტივია ჩვენი პარა დანარჩენი შენი იცია ფასე ია. შენ ახლა ძღრენი გიდუხს ხო და მომისმინე შვილო შენნაირს ვიშვილებ რო ხელ მეორედ გავაშვილო. მიდი გადაიმალე გადაიფარე საბანი ვიცი რომ გადაგიარე აქ არის ჩვენი ბაზარი და თუ კი არ აღიარე გადაიტანე თავზარი ვიცი სურვილებს რომ ისრულებდე ჩემი ლამპარი თან ზის თან გრის ვიტყნავს არა მარა რაც წერა აღწერა ნახევარი გადაყარა. ბავშვებო ჰიპ-ჰოპში არ იცი თანაბანა. გაწელა ჭუჭუ და იმედები დამყარა. ვერ მოგვიგებ. მართლა გეუბნები ვერ მოგვიგებ. წადი სახლში შვილო ვერ მოგვიგებ. მიკროფონს დავდებ და ვერ მოგვიგებ ვერ მოგვიგებ. როგორ გავაჩუმო ეს ბიჭები? უნდა გამეთიშა მგონი ფირი. ბეთლის ჟადო ქარი ერთი აიფონიდან გამოვიყვანე ორი სტირი. და თუ გონია რომ გადავიღალე მაშინ დაითვალე. ყოველი დღე. შენ შეგიძლია მოჭამო დრო, მაგრამ არ ეცადო მომჭამო. შენთვის მაქვს ერთი შეთავაზება, სიხარულისგან გინდი ყვირო. რამდენჯერაც დღეს პირს გააღებ, იმდენჯერ მოგცემენ პირში შვილო. მე რომ ეთქვა არა ხო ისი სეზონში მართლა არავინ რო არა გიყვანდათ. პროსტა ვუდუს თოჯინები ხართ, ვერ ხვდებით რა ხდება ახლებო და გამიგმართავთ. მოგიტყავ ყველა ფრაზას დამაჯერებლად იცოდე თუ კი რამე გაგივარდა. დღემდე ვაჟიშვილი ხარ ასე მგონია, აბა ბოზებში შენ ვინ წაგიყვანდა? Yeah, მარტივად შეუკარი თემა ბიჭებს არ გავართულე, ან საერთოდ შენ რომელი ფენომენი მყევხარ და გამომრჩა რაღაც რაც რაუნდში არ დავასრულე. მილოვასთან დაამტკიცე პათოლოგი ყლე ხარ. არ ვიცი ეგ რაზე. სად ვართ გავაგრძელოთ? მესამე რაუნდი! არტისტები! გვიბრუნდა მოინდომა უდრებიავ თო გამახსენე რატო ხარ მეტის მეტად უზრდელი. შენ ვერასოდეს გამოიჯობ რა ვიფიქრე მე ეგ ტორტი მოთხოვე და გოჩა რა ბითია? ხო არ დაგაყვანე ზაქმეს აკეთებინებ ყარფულას დაწყობინები. ორი მილი გადავიწე ბილიდან და ქაჩინი გამნუტირი ხარ კუას ტოპალა თავზე შენ აბოსტარი ტილი ხარ და დღეიდან ჩემი და პოდას გაჩემული პირი ხარ ბაზა რაც აქ ისმე ყურსას მერი მილა გავსეს ვიც არ გავს და ვიც არ გავხარ ყველა გიტყას პანჩი უტრაჩი ჯერ გაგთხარე კაქტუსი ტრაჩი და მერე ბანი მოგიჭერ ბლაკში. გამოხვედი ერთხელ კაი დაიმცირე თავი. გამოხვედი ორჯერ კაი დაიმცირე თავი. კაი რომ ყველა გიტყვა დაჟე გაიგიჟე თავი მაგას მოუგეო იმდენი შენ რა გითხარი გამიბანი და გვითქესო იტირე გაგიყენეს ბანი და ეგრე ფერობა გიტირა მერე გოჩამ და მაიკმა აქედან დაიკიდა მიტყესილები და კვეთილები ბინობს. შენ წინ მახსოვს მე შენი ქოლია წამი რა ან კამ იყვება იმის ტექსტს. გამოხვედი ორჯერ კაი დაიმცირე თავი. კაი რომ ყველა გიტყვა დაჟე თუ არა, მოიცა ეხა რო ყვებოდეს გამიტყდება, მაგრამ რო რატომ უნდა იცოდეს წინასწარ. თუ პროსტო თავის რაღაცას ბიტს ყვება პროსტო. და თავი მაგას მოუგეო იმდენი შენ რა გითხარი გამიბანი და გვითქესო იტირე გაგიყენეს ბანი და ეგრე ფერობა გიტირა მერე გოჩამ და მაიკმა აქედან დაიკიდა მიტყესილები და კვეთილები ბინობს. შენ წინ მახსოვს მე შენი ქოლია კონტროლე ტონი ხმაზე მურადად თუ ტიპი პედეტონი როგორ მოგეწონა ჩემი შენი ფონი ჯერ თვი ჰიპ მერე ჰოპ მის მერე პირფერებო ეს როლის ლიდერებო. თქვენ ქინდერებო. თქვენ ცისფერებო. თქვენ კლიტორებო. თქვენ პიდერებო. აქანაო შენი გიჟი თავი. აქანაო შენი გიჟი თავი. აქანაო შენი გიჟი თავი. აქანაო შენი გიჟი თავი. ბიჭო შეჭუ კაპიკაჩუ ბიჭო კაჩი კიტო პანჩუ განაღებე ცოგო თაჩუ წახდება დღეს უგებე ცოგო დამჭურს ბიჭო შეჭუ. შემოვარდი ყველა ძის ძოზე რომელმა იტაცა ბოტანიკოზე. ამა თუ ამა თუ ამა თუ ამა თუ ამა გეყავს ხელს დააფარეთ ბოზებს. ვინც ხეს გავდა ყველა მებაღეს არ გავდა. ყვავილებს რომ წყავს სიმხელებით ადრე კლავდა. ასეთია სტილი რა ძილი ვაკეთებ შეშლილი ვარ. მიშ ხელს ამუხდები შექსპირი ვარ. შიო შენ რა შეშლილი ხარ. ბოტა შენ რა შეშლილი ხარ. შემოვარდი ბიჭი ბასრი ბისი ხარ პატარა ბიჭი ვისვე ბაზრო ვინმე კაც პატარებთან რავი კაცო შავი ხატო და მაქსიმუმ გამიკაცო. ორივე ამ ერთად სტამინას ორივე ესეთად გაცვლევინებ კაი და საქმე იმაშია თუ ყველას პატარა ძმებო რო მაგათ უკეთესად ვერ გამეცადინა. შე ყველა ტაიპი ტაიპი მერე ბაიტი ბაიტი თვეზე კაიფი კაიფი კი და ჰაიპი ჰაიპი რა ის მოგიპაწაგება გადამირჩი პინო მარ კაი აკი ჯობია. რა იყო ტაიმი მან ნახე პანჩლაინი მე დღეს თქვენ ორზე დღეს რო გჯობი ხარ ჩვენ ესენი ჯობიან შეჩემა. აი ჩემ ყლეს დიდა მეტი აი ჩემ ყლეს ერთი დამიყენეს ორივე ანაბოს არის ერთი დაგიტოვენ კატას და მერე იწამეთ ღმერთით მანამდე წვეჩ თქვენი არ გვესმით შენი ისევე დროპი და პინო ბაზარი გვაცადე რა ტვინი მოტყანი იდეებიდან ბიჭები მოყარეთ რომ დავატან პერიოდს დარი რაუნდი ო ო ო მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! და ეს დასაწყისი იწყება თქვენიდან კეჭის ხრაზე რო წაგივიდათ ფერი. ჩვენი სახელები როცა ამოვიდა ვიცი რო თქვენიც ჩაიქნიეთ ხელი. მე კიდე ვერ დამაჯერებ მაგ ზღაპარსო პირველი სხვა პარას დაადგი თვალი. გინდოდა მარტივი მოგება გეში რო და რო შეგხვდებოდა მოსკა და კამი. უა! ეჭვი მებარება გამაოსო რამით, მაგრამ მათემატიკა ისწავლე ფაჩაბი რო დაკეთვალა. ჩვენი შედარება არ იქნება წესი, მაგრამ ცოტა უტვინო გამოგათებას რო არ გაეცალა, არ მეცალა. და მეწერა შენზე, მე მეზარება შენ კი ოსებობა მ დღეზე. ერთი რამე მაწუხებდა დღემდე, ყლეობა არ რომ მომიწია წერა თქვენზე. თუ გამოიტან ტექნიკურ რაუნდებს და მიჯერე გჭირდება მეტი ყური. სპორტის სასახლის გვერდით თუ კი ბირჟაობ იმას არ ნიშნავს ხარ ტექნიკური. სრული სერიოზულობით ვიძახი და არავინ არ ცადოს რო გაიცინოს. ყლეები შემოეშიმნე PvP-ს როგორც ინდოელების სამედიცინოს. და თუ ჯერაც ვერ გაიგე მოსაგებად რა არის საჭირო დაუდე შოუ. ეს დედა მოწყდული თვითონ ორგანიზაცია გეუბნება flow flow. მზიდან აგიყვანეთ ბედზე მოგიყვანეთ დაბოლილები ხართ მგონი მართლა თქვენ გადაგარჩინათ იაღოვამ და გადაწყვიტეთ პირველი ვის მივართ. თუ კიდე მე ჰაროლდი ყველას გახსოვთ ეგ ალბათ. კარგად იწყებს აქ მოსკა. ცუდ დროს დავ პაუზა. აუ ხო, ლინკს დავდებ იმაში აღწერაში Away Days გაშლილზე გამოიწერეთ, გამიხარდება, ვინც აქედან გადახვალთ და გამოიწერთ. ჩემ აზრით საუკეთესო კონტენტი კეთდება ქართულ ფეხბურთზე და ისიამოვნებთ ძმებო. მართლა თქვენ გადაგარჩინათ იაღოვამ და გადაწყვიტეთ პირველი ვის მივართ. თუ კიდე მე გალახებ როგორ უნდა წერო. მე მაგდის ნოუთი კი ხელი მოაწერო. ხალხი ამბობს შოუ და მაღალ უამპერო. კეიდი ვარ და ეს დაკი თავზე დაგატერო. ჩემი ხმაა თვითონ მეტალი და ვაზნობ. უნდა ვანახო ყველას ნება თუ რას ფლობ. ვიცი აქ რო გამოხვედი უკვე ნანობ. ბოლოს ხო არ გინდა აქ იყო და დაგდო. Yeah, ბედზე გავიჩიტე ფელიქს დესუზა და სანამ ვიღაცებს ვაყრი სხვას მოსკა მე გითხარი ამ ყვარს მიხედეთ ხო ამას მიხედეთ ხო არ მithქვამს გენდომება ეს მეც ლიგაა პიარო რჩევა მაქვს არავის ანახო არა რადგან როცა რეპა ვისათი გზნობა მაქვს თითქოს და ვიღაცამ ჩაგახმოვანა. იმდენჯერ შეგეცი რამდენჯერაც აქ დგომა ბიჭო დღეს შენი ნანე. არ მიყვარს დედანატირებით სალკარა ყლეზე მკიდია ქენი რამე. დამაჯერე რომ მოგვიგებ ქენი რამე. ცოტა მაინც გაგვიკაჩე ქენი რამე. რა ქვეყანა დაგვინგრიეს ქენი რამე. ეს დედა მოწყრული ქენი რამე. მიდი გადამალე გადამალე მალე შიო მაგრამ მიდი თარ მარახე დამანახე ბაჩემიო მარა დაგაჯახე შიო დაგაჯახე რამე ქენი შულო ახლა მოსკა თვალების მეხვეწება რო შემიშიო. რამდენი ერთ წამი. მოიცა. Wait. ერთი. რომ მოგვიგებ ქენი რამე. ცოტა მაინც გაგვიკაჩე ქენი რამე. რა ქვეყანა დაგვინგრიეს ქენი რამე. ეს დედა მოწყრული ქენი რამე. მიდი გადამალე გადამალე მალე შიო მაგრამ მიდი თარ მარახე დამანახე ბაჩემიო მარა დაგაჯახე შიო დაგაჯახე რამე ქენი შულო ახლა მოსკა თვალების მეხვეწება რო შემიშიო. რამდენი პოეტი რამდენი უნიჭო რამდენი მოვეტი რამდენი დღეა რამდენი კანტონი ჭირდება პროექტს რომ თქვენ გადააკიდეთ 12 ყლეა. ჩვენ არ დავიწყებთ იმის გარკვევას ვინ ნაკლები ვინ ვინზე მეტი. ჩვენთვის ყველა ერთი ყლე ხართ ბიჭო როგორც ქართველებისთვის ჩინელები. შენ რო ჰოლივუდში გეთამაშა ვიცი ტელევიზორს ყველა გამორთავდა და შენ რო ლეკვად დაბადებულიყავი. ჯონ ვიკი არავის არ მოკლავდა. თქვენი ეს არჩევი არ არის იქნებით სეზონის მონები თუ ბოსები და ზუსტად თქვენნაირების ბრალია რომ ჯენზის აჯვამენ ეს უფროსები. მე ვამთავრებ კარიერებს ბევრი ვიცი ვენები რომ გადაისერა და აქ საკითხავი ისაა მარტო ძალიან მოგიგებ თუ ისე რა. ძალიან. ვერ არ კაი ამბავი.